დედა? ბებო? ბებო. ბებო, ბებოსთან წავიდე, ბებოსთან. თა. ბებოსთან. სასიკვდილო განაჩენი. დაავადება, რომელიც მთელ მსოფლიოში მხოლოდ 4 ადამიანზეა აღმოჩენილი, ჩვენს ქართულ გოგონას 8 წლის ეკატერინეს დაუდგინდა. ხოლო ბავშვებიდან ეკატერინე მსოფლიოში პირველია, რომელსაც ეს ვერაგი დაავადება აქვს. ასტრობლასტომა გლიომა MN1, თავის ტვინის უიშვიათესი აფთვისებიანი სიმსივნე. ბავშვს თურქეთში 7 სანტიმეტრის აფთვისებიანი სიმსივნური წანაზარდი ამოჰკვეთეს თავიდან, მაგრამ გოგონა სამწუხაროდ რეციდივი განუვითარდა. ევროპის წამყვანმა კლინიკებმა ბავშვის მიღებაზე უარი განაცხადეს, რადგან ამ დაავადების სამკურნალოდ შესაბამისი პროტოკოლი არ აქვთ შემუშავებული. როცა საბრალო დედა შვილის გადარჩენის უკანასკნელი იმედიც გადაეწურა, სწორედ ამ დროს ისრაელის კლინიკიდან ბავშვის მიღებაზე დადებითი პასუხი მოვიდა, მაგრამ წეული უფლობის გამო ბავშვის გადაყვანა ვერ ხერხდება. მინდა რომ ჩემი დაიკო კარგად გახდეს და ბევრი ვითამაშოთ. ძალიან გიყვარს შენი დაიკო? კი. აბა როგორ გიყვარს, რამ ხელაზე? ცამდე. ეკატერინეს დედა სამების საკათედრო ტაძარში გალობს უკვე დიდი ხანია. ქალმა მთელი თავისი ცხოვრება უფლის სიყვარულს მიუძღვნა და შვილებსაც ამას ასწავლიდა. ალბათ სწორედ ეს ვერ აიტანა სატანამ და ამიტომაც გადაწყვიტა, რომ ასეთი საშინელი განსაცდელი მოევლინა ოსიყმის შვილების ოჯახში. ბავშვის სიცოცხლის წამზომით ჩართულია. ისრაელი გოგონას გადარჩენის ერთადერთი გზაა. პატარა ანგელოზის სიცოცხლე დღეს 50,000 დოლარი ღირს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.